მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას. სტუმრად ვაკოსთან მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. ახალციხეში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა ქალაქის ისტორიული შენობების შესახებ ტურისტული მარშრუტები და გზამკვლევი მოამზადეს. 25-მდე ახალგაზრდამ ქალაქი მოიარა, უძველესი შენობების ისტორია შეისწავლა და მონაცემებს ერთ ნაშრომში მოუყარა თავი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ნანუკა მიქელაძე და ანა გეწაძე სწორედ ამ გზამკვლევის შესახებ მოგვიყვებიან. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები და მოდი ჩვენს მაყურებელს თქვენი თავი წარუდგინეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენი ბროშურით და მოგვიწვიეთ. მე ვარ ნანა მიქელაძე, წელს დაამთავრე უნივერსიტეტი და ზოგადად ვცდილობ რომ ვიყო აქტიური ახალგაზრდულ საქმიანობაში. მოგესალმებით, მე ანა ვარ გეწაძე, ვსწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში და ვარ მე-11 კლასელი. მეც ასევე ჩართული ვარ მსგავს რაღაცებში და ვცდილობ ვიყო ასევე აქტიური. ძალიან კარგი, მოდი ნანუკა შენ გადავიწყებ. გითხარი საიდან გაგიჩნდა იმისი სურვილი რომ მსგავსი სახის ბროშურა დაგემზადებინათ ახალციხეს? სიმართლე გითხრათ, ანუ ეს ჩემი იდეა არ ყოფილა. ეს არის ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის პროექტი, რომელსაც ქვია კულტურული მრავალფეროვნებისა და თანაცხოვრების რუკა. არასამთავრობო ორგანიზაციამ ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტმა გადაწყვიტა რომ მსგავსი პროექტი დაეწყო თბილისში, ახალციხეში და ქუთაისში და სწორედ ამ სამ ქალაქში უნდა მომზადებულიყო ტურისტული მარშრუტები, რომლის მთავარი მიზანი იყო წინაპლანზე წამოეწია ისეთი შენობები, რომლებიც ნაკლებად არის ცნობილი ხალხისთვის. აი მაგალითად ახალციხის მაგალითზე რომ ვისაუბროთ, ყველამ ვიცით რომ ურაბათია, გვიხარია, ახალციხის ციხით ვამაყობთ და მოგწონს, თუმცა ახალციხეში მდებარეობს ბევრი ისეთი შენობა, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი და სხვა ქალაქებში მათ შორის და სწორედ პროექტის მიზანი ასეთი შენობების წინაპლანზე წამოწევა იყო. გასაგებია ნანუკა, მოდი გითხარი რა ისტორია აქვს ამ შენობებს? ანუ ზოგადად ახალციხეში იმდენი შენობა ყოფილა და ისეთი მრავალფეროვნებით და ისეთი კარგი კუთხით შეგვეძლო დაგვენახა, რომელიც მართლა არ მეგონა მე. ზოგადად სულ ყოფილა ვიყავი ჩვენი ქალაქით, მაგრამ ბევრი ისეთი შენობა ყოფილა, რომელიც მართლა მრავალ ისტორიას მოიცავს. მაგალითად, მე პირადად არ ვიცოდი თუ მუსიკალური შენობა იყო ადრე ორბელიანების სასახლე. ასევე ყოფილა ახალციხეში ძველი სტამბა, ასევე ძალიან საინტერესოა ძველი მესხურისთვის დამახასიათებელი აივნები. ასევე ჩვენი ძველი თუნდაც მარდის ეკლესია, თუნდაც იქ ქუჩების განლაგება, შალაზნაურის სახლი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესოა. რით არის გამორჩეული? ეს ძველია და რაღაცა განსაკუთრებულს შეიძლება. აი ძალიან ასევე არსებობს პირველი აფთიაქი, სამცხე-ჯავახეთში პირველი აფთიაქი სწორედაც ახალციხეშია. პირველი ფარმაცევტი ახალციხეში ცხოვრობდა და ვფიქრობ რომ აი ჩვენი ქალაქისთვის მართლაც საჭირო და ჩვენმა ასაკის ხალხმაც უნდა იცოდნეს და რა თქმა უნდა დიდებმაც. აი იდეა საიდან გაჩნდა ნანუკა? პროექტის ფარგლებში ვახსენე, ხომ შეიძლებოდა სხვა აქტივობა გამოიხსენოს? მოკლედ მე საიდან მოვხვდი ამ პროექტში, მაგას მოგიყვები და ზოგადად პროექტზეც ვისაუბრებ. ანუ ეს მრავალფეროვნების და ტოლერანტობის ინსტიტუტი არის მეგობარი ორგანიზაცია, რომელიც მდებარეობს დემოკრატ მესხთა კავშირის მეგობარი ორგანიზაცია, რომელშიც მე უკვე მე-6 წელი აქტიურად ვარ ჩართული ახალგაზრდულ საქმიანობაში და სწორედ დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელ ბატონო გიორგი ანტყულაძემ შეამთავაზა რომ ესეთი პროექტი იყო და ეძებდნენ კოორდინატორს, რომელიც ამ 25 ბავშვის კურირებას გაუწევდა პროექტს და სწორედ მე შეამთავაზა რომ ყოფილიყავი კოორდინატორი. ზოგადად ამ პროექტს აფინანსებდა ჰოლანდიის სამეფო საელჩო, ჰოლანდიის სამეფო საელჩო საქართველოში და სწორედ მე ვიყავი კოორდინატორი. ანუ მევალებოდა ამ ბავშვების შეკრება, თქვათ მითითებების მიცემა, ვინ რას და როგორ ამზადებდა, დროში რო ყოფილიყო ეს ყველაფერი ჩატეული და პროექტი იმით იყო საინტერესო, რომ ძალიან ცოტა დრო გქონდა სამუშაოდ. ზუსტად ერთ თვეში თვის დასაწყისში დაიწყო და თვის ბოლოს უნდა დასრულებულიყო. 30 მაისს ქონდა უკვე პრეზენტაცია. ზოგადად პროექტი დაიწყო დემოკრატ მესხთა კავშირში მოეწყო პრეზენტაცია ამ პროექტის, სადაც ჩამოსული იყო ეს ლევან ხამბაშიძე, რომელმაც უშუალოდ აგვიხსნა რას მოიცავდა ეს პროექტი, რა უნდა გაგვეკეთებინა, ზუსტი მითითებები მოგცა, ზუსტი დედლაინები შემოგთავაზა და შემდეგ უკვე ჩემი მოვალეობა იყო რომ ეს ბავშვები ვთქვათ ჯგუფებად დამეყო მიმეცა მითითებები და მე მუშაობ მათთან ერთად ერთობლივად და საბოლოოდ სკოლის მოსწავლეები შეიკრიბნენ, 25 მონაწილე იყო, რომელიც 5 ჯგუფად დაიყო.
იყო. ეს ხუთი ჯგუფის მონაწილეები მუშაობდნენ იმ შენობების აღმოჩენაზე, ასე ვთქვათ, თუმცა პროექტი არ გულისხმობდა იმას, რომ ვთქვათ, ერთ ჯგუფს რო ექნებოდა სიტყვაზე ეკლესია, ანუ მეორეს იგივე არ გამეორებულიყო, ანუ რაღაც მსგავსი, ანუ ამას არ გულისხმობდა. შეიძლებოდა რომ ერთი და იგივე ჯგუფს ერთი და იგივე შენობა ქონოდა მარშრუტში. მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ 2 საათში უნდა ჩატეულიყო ამ შენობების დათვალიერება, ვთქვათ, და აი ვთქვათ, დანიშნულების დროზე უკან რომ მოუბრუნდებოდი, ზუსტად 2 საათი უნდა ყოფილიყო გასული. და უნდა შემოგვალო ეს ყველაფერი ფეხით. ამიტომ ვიყავით შეზღუდულები, ვთქვათ, ვერ შევიტანდით იქ ახალციხესთან ახლოს მდებარე საფარის მონასტერს ან რაღაც მსგავს. უნდა ყოფილიყო ქალაქის ტერიტორიაზე და ყოველს დაჭი ქონდა პრეზენტაცია, სადაც ჩამოსულები იყვნენ ამ პროექტის უშუალო ხელმძღვანელები, ბატონი ბექამინდიაშვილი და ქალბატონი ნინა ცინცაძე. გასაგები, რამდენად რთული იყო თვითონ მუშაობის პროცესი, მოდი ანა შემიხარი. ხომ არ გაგიჭირდათ? ანუ თავიდან როცა გავიგეთ, რომ ახალციხეში კონკრეტულად ჩვენ ქალაქში უნდა გაგვეკეთებინა და თან დროში ვიყავით შეზღუდულები, იმიტომ რომ უნდა მოგვევლო 2 საათში ყველაფერი, ვიფიქრეთ, რომ აი ძალიან რთული იქნებოდა, იმიტომ რომ ჯერ უნდა იარო ერთ რამდენჯერმე უნდა შემოიარო 2 საათი ქალაქი და ნახო ის შენობები, თან ინფორმაცია მოიძიო. თან მე ვფიქრობდით, რაზე შეიძლებოდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ მართლა არაფერი გვეგონა, რომ რამე საინტერესო იქნებოდა ახალციხეში რაბათის გარდა. თან გქონდა ის, რომ რაბათი არ უნდა შეგვეტანა, ჩვენ არ გვინდოდა რომ შეგვეტანა და ანუ შესაბამისად ძალიან რთული იყო რაღაცების აღმოჩენა. ზუსტად იცით რა არის? რა ადრე თუ ერქვა ქუჩას მაგალითად რაღაცა სხვა სახელი ცხაკაია, ვთქვათ, მე ერქვა სხვა და თაბუკაშვილი ხო და ამაშიც ვირეოდით ერთ სხვა და სხვა ქუჩა გვეგონა და ნუ ზოგადად რთული იყო მართლა მუშაობა, მაგრამ კარგი შედეგი ნამდვილად დაიდო. გასაგებია, ანუ შენ აკვირდებოდი ამ მუშაობის პროცესს, რანდერად გაუვადვილდათ ახალგაზრდებს? ძალიან ესეთი მოტივირებული ახალგაზრდები იყვნენ, აი მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები. ყოველდღიური მიმოწერა ჰქონდა Facebook-ზე, არ ვიცი, დარეკვა ჰქონდა ამ ერთი თვის განმავლობაში, ბევრი შეხვედრა, სადაც ერთმანეთს უზიარებდით, აი უკვე ეს მოვიწია, უკვე ეს გავაკეთე. თავიდან იყო ესეთი, რომ ან ბავშვებს არ უნდათ, რომ ერთმანეთისთვის გაეზიარებინათ ინფორმაცია, რომ აი მერე მოგპარავენ და რაღაც, მაგრამ ნუ ამას არ გულისხმობდა პროექტი და საბოლოოდ ყველა ერთმანეთს ვეხმარებოდით და ნუ რაღაცას რო გავიგებდით ვთქვათ, ამ შენობასთან ესეც იყო ვთქვათ ახლოს, ვეტყოდით რომ აი შენ ესე შეიტანე ვთქვათ შენ ტურისტულ გეგმაში, რომ შენ შენობასთან ახლოს არის და რა ვიცი, აი მართლა თავიდან ბოლომდე ჩართულები იყვნენ ეს ბავშვები, მონაწილეები ყველანი მაქსიმალურად, აი ვერ გამოვარჩევ რომ ვთქვათ ერთი ჯგუფი უფრო ნაკლებად იყო ან რაღაც ესეთი რამე არ მომხდარა. და გარდა ამისა კიდე ბავშვებს ევალებოდათ, რომ გადაიღოთ ფოტოები, ერთმა თუ ორმა ჯგუფმა ვიდეოც გადაიღო ამ დადგა ეს ჯგუფი და გაიარა თვითონ ეს მარშრუტი და ამ ვიდეოზე ნამდვილად ჩანს, რომ შესაძლებელია ამ შენობების მონახულება 2 საათში და რა ვიცი, ძალიან მხიარული გამოვიდა, მე პრეზენტაციაზეც ეტყობოდა. რა თქმა უნდა, შრომატევადი იყო, თვითონ ამ მასალების მოძიებაც რთულდებოდა. მასალების მოძიებაზე მინდა გითხრათ, დაგისვა შეკითხვა, ვინმე თუ დაგეხმარათ ამ მასალების მოძიებაში ან მითითებებს თუ გაძლევდათ? ესე ანუ უშუალო, ასე ვთქვათ, კაი, ანუ ესე უშუალოდ არ ყოლია ადამიანი, ვინც ვთქვათ გვეუბნეოდა რომ აი აქ ეს შენობა და მოდით ამაზე დაწერთ და რაღაც. ვცდილობდით რა ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით მოგვეძიებინა, ნუ მთლად ინტერნეტს არ ვეყრდნობოდით, რომ რამე შეცდომა არ გაპარულიყო, უფრო წიგნებიდან, სამცხე ჯავახეთზე რამე ისტორიული წიგნი თუ დაწერილა, მგონი ყველაფერი წავიკითხეთ მართლა. გარდა ამისა იმ ადამიანებს ვესაუბრებოდით, რომლებიც უკვე დიდი ხანია ახალციხეში ცხოვრობენ, ძველ მკვიდრებს, ასევე ისტორიის მასწავლებლებს ბავშვები თვითონ სკოლაში. გარდა ამისა ძალიან დიდი ინფორმაცია მოგვაწოდა ბატონმა რეზოანდ გულაძემ, რომელსაც მე გავესაუბრე უშუალოდ და უფრო მასზე დაყრდნობით გავაკეთეთ და ასევე სხვადასხვა წიგნებიდან ვცდილობდით რომ მოგვეძიებინა ინფორმაცია. გასაგებია, გზამკვლევში ძირითადად ახალციხეში არსებული ისტორიული შენობები აღწერილი და აი რატომ მარტო ახალციხე? აი პროექტის პირობები ეს ამის უფლებას გვაძლევდა და ჩვენ გვქონდა მხოლოდ უფლება გაგვეკეთებინა ახალციხე. თან რადგანაც გვქონდა 2 საათი მოცემული რთული ახალციხის გარეთ გახვიდე, მაქსიმალურად უნდა იცადო რომ რაღაცა 2 საათში ჩატიო ახალციხე, ესეც რთული იყო. რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ ეს ისტორიული შენობა, ნაგებობები, ქუჩები?
ანუ მთავარი კრიტერიუმი იყო ის, რომ ნაკლებად ცნობილი ყოფილიყო და ქონოდა რაღაც ისტორიული დანიშნულება. თქვათ, ადრე იყო ან მუზეუმი, ადრე იყო ვიღაცის სასახლე. მაგალითად, ეხლა მე-7 სკოლა სხვაგან მდებარეობს საავადმყოფოსთან, თუმცა ძველად სადაც მდებარეობდა მესხეთის ქუჩაზე, სწორედ ამ მე-7 სკოლის ტერიტორიაზე ადრე იყო ჯაყელების სასახლე. მე-18 საუკუნეში ჯაყელების სასახლე იყო. ანუ მთავარი ჩვენი კრიტერიუმი ეს იყო, რომ რაღაცით საინტერესო, რაღაცით გამორჩეული ყოფილიყო. ყოა შენობა ისტორიული თვალსაზრისით, რომელსაც დღეს თქვათ ფუნქცია აქვს დაკარგული. აი მაგალითად აღმოაჩინეთ შარლ აზნაურის სახლი, უშუალოდ მას არ უცხოვრია, თუმცა მისი ოჯახი ცხოვრობდა აქ და ძალიან საინტერესო იყო ამ ძიების პროცესი. ზუსტად მე და ანი და მისი ჯგუფის წევრები ერთად ვიყავით, ანუ ერთი სახლი გვეგონა და მეორე თურმე სხვა ყოფილა და ამას ვაზუსტებდით და ძალიან საინტერესო იყო, რომ წლების წინ აქ რაღაც ხდებოდა და დღეს რო შეხედავ აღარაფერი არ ჩანს იმ შენობაზე და სულ სხვა თვალით უყურებდი მართლა ახალციხესაც. აი სამბერჯელ გამიულია თქვა სტამბის ეზოში ვცხოვრობ მე და ანუ კი ვიცოდი რომ სტამბა იყო, მაგრამ ანუ უკვე სხვა თვალით უყურებ, რომ აი წლების წინ აქ რაღაც ციგნები ბეჭდებოდა და სიცოცხლე ჩქებდა და ახლა უბრალოდ არის შენობა. ხო, კარგად, გუდასაც ყვეტია სტამბის შენობაში, ახლა არის გახსნილი სასტუმრო რაღაცა, იგი ორი ფლეიმის. აი საერთოდ არ ვუკვირდებით და არ ვულით. აი მე მაგალითად სანამ პროექტზე მუშაობას დავიწყებდით, საერთოდ არ ვიცოდით იყო აფთიაკი მუსიკალურ შენობას თუ რამე ადრე დანიშნულება ქონდა სტამბის შენობა თუ საერთოდ არსებობდა, ან საიდან თუნდაც მარდის ეკლესიიდან თუ ესეთი ლამაზი ხედი იყო, იმიტომ რომ რაღაცა უფრო დაინტერესებული ხდები და ვფიქრობ მართლაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ მithumetes ცხოვრობთ ახალციხეში და ის სტერეოტიპი რომ ახალციხეში რაბათის გარდა არაფერია, ვფიქრობ რომ რაღაც ცოტა მაინც ჩარჩოებიდან გამოვიყვანეთ რა. ძალიან კარგი, ის რა მაინტერესებს, ახალგაზრდები რამდენად დაინტერესდნენ, ანუ თქვენი მეგობრები ვინც გიყურებდათ, გაგვირდებოდათ, თუ გაუჩნდათ იმის სურვილი რომ მომავალში თუ მსგავსი სახის პროექტი იქნება თვითონაც მიიღონ მონაწილეობა? მე მქონდა მაგალითად ეს ბროშურა, როდესაც უკვე დაიბეჭდა უნივერსიტეტში მქონდა წაღებული და ეგ ჯგუფებისგან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. Ну, რა თქმა უნდა, ზოგმა გამოხატა სურვილი, რომ ჩართულიყო, მაგრამ ну პროექტი უკვე დასრულდა და ამის საშუალება აღარ ექნება, თუმცა ზოგადად ინტერესი გამოიწვია იმ ხალხში, ვინც ნახა. ბროშურა დაიბეჭდა ძალიან ცოტა, ამის გამო ბევრმა არც იცის, რომ საერთოდ არსებობს, თქვენი გადაცემით გაიგებენ. თუმცა ზოგადად ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ აი მაგალითად თამაღლების ეკლესია რომ მდებარეობს ახლა თამაღლების ძეგლთან, აქ წლების წინ ყოფილა ლენინის ძეგლი და ანუ ეს ინფორმაცია რომ გავაშხარა, ძალიან გაოცებულები მიყურებდნენ ახალგაზრდები, ჩემი თანატოლები, ანუ არიცოდნენ და ამხრივ ძალიან დიდი ინტერესი ნამდვილად გამოიწვია. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი სახის პროექტებში ახალგაზრდების ჩართულობა? ბოდი ან თუ მკვიდრ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ხო, თქვი და ახლაც გამომეორდები რომ ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, აი ბევრი რამე გავიგე, ბევრი რამით დავინტერესდი ჩემ ქალაქზე და უფრო იმის მოტივი გამიჩნდა, რომ მარტო მე კი არ ვიცოდე და ამ ჩვენ პროექტში 25-მა ბავშვმა არამედ ვიცოდეთ იმათმა, ვინც ჩემს გარშემოც არის და ახლა რამდენი გავივლი პროექტის მე, რამდენი გავივლი და აი თუნდაც პროექტის მერე აივნებზე რომ თავდიოდით, მე სხვა აივნებზე რომ გვინდოდა ქუჩა მოგვეჩინა, გავდიოდით და ანუ უკვე ისე არის, რომ აკვირდები სხვებსაც ეუბნები, რომ იცი რა, ეს ესეთია, ეს ამისთვის არის დამახასიათებელი, აქ თურმე სტამბა იყო და ვფიქრობ, რომ უფრო ცნობიერება მაღლდება ამით. რა თუ ახლა შენთვის გააკეთებ და ეს ბროშურა იქნება და იდება, რა თქმა უნდა, არაფერი, მაგრამ თუ რამეს გააკეთებ და ბოლოს შედეგს რაღაცას მიიღებ, ვფიქრობ, რომ საჭიროა ჩვენს ქალაქში და ჩვენს მეგობრებში და რაღაცა აუდიტორიაში წარადგინო და იცოდნენ. ძალიან კარგი. სამომავლოდ ხომ არაპირებთ მსგავსი სახის ბროშურების დამზადებას სამცხე-ჯავახეთზე და ხუნდ ახალციხეს? Ну, ძალიან კარგი იქნება თუ მომზადდება, რა თქმა უნდა, საინტერესო და ბევრის მომცემი ჩემი აზრით, მაგრამ ну ჩვენ ესე ჩვენი ძალებით რთულია. თუ იქნება რაღაც პროექტი, რომელიც ამასთან იქნება დაკავშირებული, აუცილებლად დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას და ვფიქრობ, ამ ბროშურის მომზადებაში მიღებული გამოცდილებაც აუცილებლად დაგვეხმარება. საბოლოში კითხვა მინდა დაგისვათ, სად შეუძლიათ ამ ბროშურების ნახვა? ადგილობრივებს და არა მარტო ადგილობრივებს. სამწუხაროდ პროექტის ფარგლებში მომზადდა ცოტა რაოდენობის ბროშურა. აქედან გამომდინარე, პროექტის მონაწილეებს დაურიგდათ რამდენიმე ცალი, ვთქვათ, რომ ერთი ცალი ზედმეტი მეგობრისთვის მიეცათ. ასევე ნუ იმ ორგანიზაციას გავატანეთ, ბატონი ბექა მინდიაშვილს და ქალბატონი ინოს, მათი ორგანიზაციისთვის რამდენიმე ცალი და ფაქტობრივად აღარც დაგვრჩა ბროშურები. ანუ გაკეთვით, ხო, არსად არ
იყიდება პროექტის ფარგლებში უბრალოდ ეს ინფორმაცია გვინდოდა რომ არ დაკარგულიყო და შეკრებილიყო და ამიტომ გამოეცით თუმცა დადებით ის ამ პროექტს რომ უნდა მომზადდეს საიტი სადაც განთავსდება ეს მარშრუტები ამ ფოტოები დაიდება ამ შენობების და მოკლე აღწერები ეს საიტი როგორც ვიცი მზადების პროცესშია მე მგონი ჯერ არ დასრულებულა ამის მომზადება და ნუ შემდეგ უკვე ყველა მსურველს შეიძლება რომ საიტის საშუალებით მიიღოს ინფორმაცია თორე თვითონ ბროშურა რაღაც ანუ არსად არ იყიდება ამის თქმით გასაგებია დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები წარმატებას გისურვებთ მე მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ახალციხელი ახალგაზრდები იყვნენ რომლებმაც ქალაქის ისტორიული შენობების შესახებ ტურისტული მარშრუტები და გზამკვლევი მოამზადეს ჩვენ ორი კვირით გემშვიდობები დიდი მადლობა რომ გიყურეთ კარგად ბრძანდებოდეთ